აუდიენცია გაიმართა შტეფან ფულესა და ბიძინა ივანიშვილს შორის. შტეფან ფულე კარგად ფლობს ინფორმაციას საქართველოში მიმდინარე პროცესებზე, განაცხადა ამ შეხვედრის შემდეგ კოალიცია ქართული ოცნების ლიდერმა. თავად ევროკომისარს კი მედიისთვის კომენტარი არ გაუკეთებია. ცნობილი არის, რომ ეს შეხვედრა გაიმართა ვახშმის ფორმატში და ის 2 საათზე მეტხანს გრძელდებოდა. მოგვიანებით ივანიშვილი ევროპის სახალხო პარტიის პრეზიდენტ მარტინესისა და მიხელ სააკაშვილის შეხვედრასაც გამოეხმაურა. მარტინესი სააკაშვილის ტყუილების ტყვეობაშია, თუმცა შევეცდებით, რომ ჩვენ მას რეალობა დავანახოთ, განაცხადა ქართული ოცნების ლიდერმა. შეხვედრა იყო ძალიან საინტერესო, ძალიან კარგად ფლობს სიტუაციას საქართველოში და ჩემი აზრით არის ძალიან პრინციპული პოლიტიკოსი. და ჩემი აზრით მას შეუძლია ძალიან ბევრი სასიკეთო პოზიცია დაიჭიროს ჩვენი ქვეყნისათვის, პრინციპული პოზიცია. მე ვფიქრობ, რომ მარტინესია ტყუილობაში სააკაშვილის ტყუილების და სიცრუის ჩვენ ამაზე ვმუშაობთ და ვიმუშაოთ მომავალში და მე ვფიქრობ, რომ ჩვენ მას რეალობას გავაცნობთ, მასაც ამას შეძლებთ. ეს ჩემი დიდი სურვილია და ჩვენ ამაზე ვმუშაობთ სერიოზულად.